დამნაშავე გუშინ წინდელ ინციდენტში არასამთავრობო თქვენი ყურადღება მივაფრო ერთ მართლაც გასაკვირავ და საგანგაშო განცხადებას რომელიც ამ რა შეიძლება პირდაპირ ინვესტიციებს ამ გვაძლევს რომ თავრობა თუ ჩვენ ვენდობით ფინანსთა სამინისტროს ვებგვერდს 1 აპრილის დღემდე შემოსავლები იყო 1,553,000 ლარი, რაც ნიშნავს იმას, რომ გარღვევა პირველ კვარტალში იყო დაახლოებით 83 მილიონი. გადასახადები შემოსული არის 1,596,000 ლარი, რაც დაახლოებით 20 მილიონით ნაკლები არის იმაზე, რაც დღეს დილით განაცხადა ბატონმა ფინანსთა მინისტრმა. სამწუხაროდ ფინანსთა სამინისტრო ცდილობს კიდევ იმერო დახატოს რაღაც სურათი თითქოს ქვეყანაში არის ეკონომიკური აღმავლობა და ამისთვის იყენებს ისეთ უცნაურ სტატისტიკას, როგორიც არის შემოსავლები ერთი და ამ შემთხვევაში ცრუობს უბრალოდ იმიტომ რომ ვებსაიტზე მოცემული ინფორმაცია და ფინანსთა სამინისტროს განცხადები ერთმანეთს არ ემთხვევა. ბატონო, არაფერი, არც საპანიკო არ არის, არანაირი არ შესრულება არ არის, პირიქით მიმდინარეობს წინაწელთან შედარებით უფრო მეტი სახსრების მობილიზება. შემიძლია გითხრათ, რომ 2013 წლის პირველი კვარტლის ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლებმა 2012 წლის ანალოგიურ მაჩვენებლებს გადააჭარბა 63,5 მილიონი ლარით და ცალკე თუ ავიღებთ მარტისთვის, აქაც გადაჭარბება არის. მთლიანად ეკონომიკაში მდგომარეობა არის აბსოლუტურად ნორმალური. მინდა გითხრათ, რომ ექსპორტი კიდევ უფრო გაიზარდა 2 თვის განმავლობაში და მესამე თვეშიც ასეთი პირი უჩანს, საბოლოო ციფრი აქაც არ არის.